ჩვენ ეს ამბო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალაქში, თბილისში მაქსიმალურად ყველანი ვიყოთ სხვადასხვა სპორტულ აქტივობებში ჩართულნი და დღეს გვაქვს ესეთი შემთხვევა, როდესაც საავტომობილო სპორტის აი ამ სახეობაში იმართება ტურნირი რაიონებს შორის და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ძალიან განსხვავებული სპორტის სახეობაა, სადაც აქტიურად ასევე არის ჩართული მოსახლეობა. ჩვენი მიზანია, რომ ამ სპორტის სახეობის კიდევ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოხდეს, ვინაიდან ძალიან არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა არსებობს ქალაქში და ყველას უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ მიიღოს მონაწილეობა სხვადასხვა ტურნირში და სწორედ ამას ემსახურებოდა ეს ტურნირი. ზოგადად გასავითარებელია ეს სახეობა, იმის გარდა რომ ძალიან დიდი სიამოვნებაა და ადრენალინი ადამიანისთვის, ყველა თბილისელისთვის მნიშვნელოვანია ამ სპორტის განვითარება. დღეს გამოვედი მთაწმინდის რაიონის სახელით, გავხდი გამარჯვებული. მადლობა ორგანიზატორებს ამ ჩემპიონატის მოწყობისთვის და კარგი იქნება სამომავლოდ თუ ხშირად ჩატარდება ეგ და ბევრი ადამიანი დარჩება კმაყოფილი და გახარებული მაგიმით, იმიტომ რომ ამ სპორტს ბევრი მოყვარული ყავს საქართველოში.